სოფელ ცემში ბორჯომბაკურიანის რკინიგზის მიმდებარე მცხოვრები მოსახლეობა ლიანდაგზე გადასასვლელ გზას ითხოვს. ადგილობრივებს ამჟამად ალტერნატიული სამანქანო გზა არ გააჩნიათ, რაც დამატებით პრობლემებს უქმნით. ერთ-ერთმა მცხოვრებმა თამას კვახაძემ საკითხის მოსაგვარებლად არაერთ უწყებას მიმართა. პრობლემით დაინტერესებას თხოვა ჯერ ბორჯომის მუნიციპალიტეტს, შემდეგ ბორჯომბაკურიანის რკინიგზის ადმინისტრაციას. ბოლოს კი საქმე სასამართლომდე მივიდა. განიხილა რამდენიმე ინსტანციამ. ახლა ჯერი სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაზეა. პირველ სასამართლოს ხდომაზევე იმას რა ქვია, იყო ჩვენ მიერ იქნა წარმოდგენილი სამხარაულის ექსპერტიზის მიერ, ბიუროს ექსპერტიზის მიერ გადასასვლელზე მოწყობის ადგილი და ალტერნატიული გზა, იმიტომ რომ ალტერნატიული გზის დადება საუცილებელია. ეს შემოვლითი გზა, რომელიც ამ კინიგზე აცდებოდა და მივიდოდა საჯარო გზამდე სხვა ადგილას. დადეს თუ არა იმათ პირველი დასკვნა, შემდეგ დადო დასკვნა სასამართლომ, დაავალა ბორჯომბაკურიანის კინიგზა და ეს დასკვნა გააკეთა დაინტერესებულმა კომპანიამ, იმიტომ რომ სხვა კომპანია არ არსებობს, რომელიც ეს დასკვნას დადებს. სამხარეულმა დადო, რომ ამ ადგილას გაკეთდეს ეს გადასასვლელი ან ალტერნატიული გზით. მეორე სასამართლოზე უკვე გადმოდაბრუნდა უკან, მოვითხოვე რომ ჩაერთა დავაყენე შუამდგომლობა, ჩაერთა საქართველოს კინიგზაც, იმიტომ რომ თვითონ მოგვითითა სააპელაციო სასამართლო, იმიტომ რომ წაერთვა იმას პირველივე ზეპირი მოსმენით გადაწყვეტის უფლება და მერია. სერიოზული ხალხი ესეც ზღაპრებს ყვებია, რომ მატარებელი რომ დაცურდეს თური მეტეოროლოგიური მდგომარეობით, მაშინ დაცურდება და დაეჯახება აქ რაღაცას. ეს იგი არ შეიძლება, ეს არის სისულელია, ბოდიში და სისულელია. იქიდან მანქანა შეიძლება დაცურდეს და წამოვიდეს ზამთარში ყინულზე. ესაც დიდი სისულელია, თანაც, იმიტომ რომ მაშინ ეხლა არ შეიძლება რომ მანქანები ჩამოდიოდეს, ხვასია. წესით ეს ეხლა ლოგიკურად თუ იმჟელებ ადამიანი ესია. აი ეხლა გვექნება სასამართლო და ნახოთ რა იქნება. ეს არის იგივე მიკერძოებული დასკვნა და მეუნებიან შენ თვითონ მიდი, აი რა არის ყველაზე საინტერესო. შენ დააწერენ მაგათ ეს დასკვნაობა. ამ დასკვნის მერე, ორი დასკვნის მერე, ისინი მე საჩემო დასკვნას როგორ დადებენ? ეს არის კიდე ერთი დიდი აბსურდი. ალტერნატივო სამანქანო გზის გამო აქ მცხოვრებ მოსახლეობას უჭირს მიწის ნაკვეთების დამუშავება და ადგილზე ტექნიკის მიყვანა. გარდა ამისა, მოსახლეობის თქმით, ტერიტორიას ტურისტული დანიშნულებაც აქვს და ადგილზე მისული ვიზიტორები ხშირად ეიფელის ხიდით ინტერესდებიან. მათი განმარტებით, უცხოელი ტურისტები კვადროციკლებით ვერ გადაადგილდებიან და ძირითადად ფეხით უწევთ სარკინიგზო ლიანდაგის გადავლა. არც მინიშნებები არსებობს, რომ ტერიტორიაზე მატარებელი მოძრაობს. ჩვენი მოთხოვნა არის გადასასვლელის მოწყობა. ეს გადასასვლელი მე მახსოვს ჩემ ბავშვობის პერიოდიდან, რომ იყო. იყო აქაც და ქვევითაც ორი. ითაც სარგებლობდა ეს სამი სოფელი, თქვენ ეს უკვე იცით, და კოლექტივი იყო, კოლექტივი თივა იყო თუ რასაც წესავდნენ, ამანქანი აქედან საბაგი იმითი მანქანებით გადაქონდა და ეხლა რაც ეს რკინიგზა გამოცვალეს, ლიანდაგები მოსპეს. ამიტომ ჩვენ ძალიან ისეთ ცუდ მდგომარეობაში ვართ, აი ნახეთ სახლი რა მდგომარეობაშია, დანგრეული. თუ რამის გადატანა მოგვაქვს, გვიხდება ხელით გადატანა ყველაფრის. თუ ან დაგჭირდა, ან სასწრაფო ღმერთმა ყველა დაიფაროს, ან სახანძრო, მანქანები ვერ გადმოვლენ. 60 წლის აქეს ეს ვერსები გამოცვალეს, ვერსები, აი სავალებს. ძალიან პატარა ვერსები იყო. რა მოცხოვნა, რომ მივიდეთ და მოვიდეთ. უცი 5 ლარი იყო ჯარიმა, ლიანდაგზე რომ გადაგეო. არ შეიძლება. ამიტომ და კანონში ეწერა, უნდა ყოფილიყო გადასასვლელი გზა. ელეკომპანია ბორჯომი დაუკავშირდა ყველა იმ უწყებას, რომელიც ჩართულები არიან სადაო საკითხში. ბორჯომბაკურიანის რკინიგზის ადმინისტრაციაში კომენტარის გაკეთებისგან ამ ეტაპზე თავი შეიკავეს და გვითხრეს, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდებიან. ბორჯომის მუნიციპალიტეტში გვიპასუხეს, რომ აღნიშნული საკითხი მათი კომპეტენცია არ არის და საქართველოს რკინიგზისთვის მიგვემართა. საქართველოს რკინიგზაში კი ჩვენ კითხვებს წერილობით უპასუხეს. მითითებულ საკითხთან დაკავშირებით დავა მიმდინარეობს სასამართლოში, თუმცა აღსანიშნავია, რომ აღნიშნული საკითხის მოკვლევის, კერძოდ სარკინიგზო ლიანდაგზე გადასასვლელის მოწყობის საკითხის გადაწყვეტილების მიზნით ბორჯომბაკურიანის რკინიგზა მიმართა საქართველოს რკინიგზას, რის საფუძველზეც რკინიგზაში შეიქმნა კომპლექსური კომისია შესაბამისი ტექნიკური და უსაფრთხოების ექსპერტის ჩართულობით.
კომისიის დასკვნით სხვადასხვა ტექნიკური პარამეტრების გათვალისწინებით მოთხოვნილ ადგილას გადასასვლელის მოწყობა არ არის შესაძლებელი. ვინაიდან მატარებლისთვის აღნიშნულ ადგილას არის ნულოვანი მხედველობა, რაც საფრთხეს უქმნის როგორც მგზავრთა გადაადგილებას, ასევე იქ მოძრავ სატრანსპორტო საშუალებას და მათ მგზავრებს, ნათქვამია განცხადებაში. Ახლა ყველა მხარი სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ელის. სხდომა სავარაუდოდ 15 ივლისს არის ჩანიშნული. სხვადასხვა ინსტანციის შემდეგ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს სააპელაციო სასამართლო და მოუგვარდება თუ არა ცემში მცხოვრებლებს მრავალწლიანი პრობლემა, სასამართლოს გზით გაირკვევა.